Stasam Dekembers, Pinas, Stasam Nistrom, Kans Hadeba, Gaucho, the Televisive, Soleta Scramitz, Lis October, and Dagrobuli, Taolian Pistasafarad, Erti Dremis, Samanam, the Teopiroma, Samnistros, Ertuan Vadastroam, Valistasafarat, Tumsa, Swadamat, Vermi, Resparurat, Samquan Televisive, Teopiris can Ganswavit, Million of Bitlaris, Taolian by its Hevat, Magalta Dimetsa, the Maestros, Jamshi, Otstashidi Million, Lari, Holo, Rustavior, Sotsta, Roa Million. Inga Grigolia, ყურადღება სამახვილებს იმაზე, რომ პროსახელისუფლებო ტელევიზიებისთვის ამ ვალის არ მოთხოვნა და აცხადებს, რომ ტევეპირველის პირველივე გადაცდომაზე ინკასოთი მუქარა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ მიტანილი მორიგი შტურმია. ნინო დანელია მედია ექსპერტი შემოგვიერთდება და ამ თემაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. გესმით ჩვენი კავტონ ნინო. გესმის საღამშვიდობის. პირველ რიგში მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Ჩვენ საუბრობდით ფინანსთა სამინისტროს მხრიდან დავალიანების ამოღების პროცესის დაწყებაზე. Რომელი ტელევიზიებია სამიზნე ამ პროცესის და შეგვიძლია თუ არა ეს პროცესი ჩავთვალოთ, რომ მედიის თავისუფლებაზე მიტანილი კიდევ ერთი იერიშია. Ჯერჯერობით როგორც ირკვევა ТВ Кавказия, ТВ პირველი და როგორც ჩვენს რუსთავი ორი, ესენი არიან ტელეკომპანიები, რომელსაც დაარდეს ინკასო. Და აქ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რაც ყოველია, ვიყაროთ იმაზე, როგორი არის თანაბარი მდგომარეობა არის ამ სამი ტელევიზიის მიმართულებით, იმიტომ რომ როგორც ირკვევა და ჩვენ ვიცით, რომ ТВ Image ასევე და მაესტროსაც აქვთ ძალიან დიდი ვალი დაგროვილი წინაწლებში და გვახსოვს საიდან დაიწყო ვალის დაგროვება, როდესაც დაუყადაღეს რუსთავი ორს ქონება და მაშინდელმა მენეჯმენტმა თქვა, რომ აი ამ პირობებში, როდესაც მათი ქონება არის დაყადაღებული, მათ არ აქვთ უძლოვნელი საბანკო ანგარიშებთან, ძალიან რთული იქნება გადახდა ყოველგვარი გადასახადების. აი ამ ფონზე ТВ Image-მა თქვა, რომ მაშინ არც ჩვენ არ გადავიხდითო და სწორედ აი აქედან დაიწყო ესეთი ვალების დაგროვება. ТВ პირველიც და ТВ Кавказიაც არიან ძალიან პატიოსანი გადამხდელები ყოველთვის გადასახადების და ეხლაც როგორც ჩანს არის მხოლოდ ლაპარაკი იმაზე, მაგალითად ТВ პირველის შემთხვევაში, რომ ოდნავ გადაუვადონ, ანუ ლაპარაკი არის სადღაც 3 კვირაზე, ხო 15 ანუ რამდენ გადაუვადონ მიმდინარე დავალიანება და ისინი ამ დავალიანებას გადაიხდიან და მათ ამაზეც კი უარი უთხრეს და სხვათა შორის ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება სწორედ ფინანსურ ბერკეტებს იყენებს მის მიმართ კრიტიკულად განწყობილი ტელევიზიის საწინააღმდეგოდ. მე მახსოვს, როდესაც 2001 წელს შევარნაძე მაშინდელ რუსთავი ორში შეუშვა საგადასახადო ინსპექცია, სწორედ იმიტომ, რომ აი ამ ფორმით შეძლებოდა ზიანი მიეყენებინა მისთვის კრიტიკული ტელევიზიისთვის. Შემდეგ ასევე გავახსენებ ჩვენს მაყურებელ სააკაშვილის პერიოდში, როდესაც მსხვილ ტელეკომპანიებს და სახელისუფლო ტელეკომპანიებს ჩამოაწერეს ყველა დაგროვილი ვალი და აღმოჩნდა, რომ ТВ პირველი მაშინ არის ბოდიში, ТВ Кавказия ამ ვალებს პატიოსნად იხდიდა და ამის გამო დაისაჯა, იმიტომ რომ ვინც არ იხდიდა იმას ვალი ყველანაირად ჩამოაწერა. Და როგორც ჩანს, ეს ხელისუფლება აი ამ მანკიერ წრეს აგრძელებს და ცდილობს, რომ ფინანსურად შეუტიოს, ფინანსური პრობლემები შეუქმნას იმ ტელევიზიებს, რომლებიც გამოირჩევიან ხელისუფლების მიმართ კრიტიკულობით და აქვე მინდა განმარტო ძალიან კაფიო ამბავი. კრიტიკული ხელისუფლების მიმართ კრიტიკული მედია არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს ოპოზიციურ მედიას, ეს ძალიან ცალსახად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ მედიის და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, სწორედ აჭარის ტელევიზიის თანამშრომლებმა, კრიტიკული მედია ნიშნავს მედიას, რომელიც პატიოსნად ასრულებს საკუთარ ფუნქციას, ანგარიშვალდებული გახადოს ხელისუფლება მაყურებელთან. Და რასაკურველია, ამით მხოლოდ მაყურებლის ინტერესებს ემსახურება, იმიტომ რომ ყველა მედიის სწორედ და ყველა ჟურნალისტის, რომელიც განსაკუთრებით ახალ ამბებზე ან პოლიტიკურ ток-შოუებზე ან საზოგადოებრივ ток-შოუებზე მუშაობს, ვალი არის სწორედ ის, რომ ის ადამიანები ან ჯგუფები, ვისაც აქვს გალაუფლება და მათ გადაწყვეტილებებს გავლენა აქვთ ან შეიძლება ჰქონდეთ თქვენს აუდიტორიაზე, აი ამ ადამიანების წინაშე გახადოს ძალაუფლების მქონე პირები, ანგარიშვალდებულები და ხელისუფლება მის ნაცვლად რომ ყურას იღოს ის კრიტიკა, რომელი კრიტიკაც ისმის მედიიდან და ეს არის დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი კომპონენტი, ამის ნაცვლად ის კრიტიკულ მედიას უპირისპირებს, აი რაღაცა ეს სადამსჯელო ბერკეტ, სადამსჯელო მექანიზმი. თავბოტონ ნინო, დღეს
Diak, dres uqe teve pirvels Kavkasias da Rustavi ors sheho qovelive mimdinare moulenebi ra rogor unda ganvitardes moulenebi ra unda moimokmedon am media sashualebebis tsarmomadgenlebma rom kritikuli da miukerzoebeli media ar dadges morigi saptxis kvesh da shezlos arseboba chvens media garemoshi. Iti tra me de tone bulli va storo di mi tombrom a orive me di essa sciuale basam stoci a Rustavi Ors mi angoni ero di sapta e mucra bo descali su plebiscani mi tombrom casa gebia ratchte ba hoac a rato figurire scho Rustavi da figurire per magalda di metti da maestro e se scaur coveli ambavi a ricentuis a sceile baragazze che ides hoacciana picri con descali su plebas de clamis alima scelco gamuzzinobashi namdulat amis gamuzzinobas namdulat verdavizze Membrane Goniero, Nina Jangir, Sulsatz, Gregory, Sakamau Gamstil, Vakta Grovili, Romi Polontiton Gamasau, Limbrot, Mat Nats, what Namdu, Vivisau, Mission Mizlier, Tadetivisau, Bro, Abkatrash, Elevaka, Keton, Tavisupali Medis, Hardam Cherma, Organizatseva, Piruli, Rasakola, Saitashur's Organizatseva, the Chakan, Sakis Kurshida, Kagebin, Ravitare Barikanashi, Meore, Rasakurelia, Train Mokala Capsun of Visau, Utra, Ruiz Media, Saidan, Mate Smith. Obiectuli informația de saidanți se nihebe în holul de urahala am prețari sap creșida. Am umat maurebele mațună ca muhatăm hardacera, de samocală cu activiste de ce e rebat, tu ki ies am telecompanie în stacirdat, ce și guzile vom ușa od crowdfunding ze, de ce un titon rahasare, tu ki ies am televizie bistu șeizile bai cu spina suri probleme itan, rahasare droibiti gamu sau alis bogna, ce și guzile am așa vrut pina surat, tavehmarot, mukala kebi, medias, ჩვენი საკუთარი კეთილი ნებით ხო? ქალბატონინო, ჩვენ რამდენიმეჯერ ქონდა ამ ხელისუფლების ინიციატივა, რომელიც პირდაპირ ან არაპირდაპირ მიზნად ისახავდა რაღაცების დაცენზურებას, ხო? მაგრამ განსაკუთრებით ხელოვნება იყო უფრო ადრე მიზანში ამოღებული. ახლა ჩვენ მოვისმინეთ მართველი პარტიის დეპუტატების განცხადება, ხო? რომლის მიზანიცაა, რომ თითქოს სატელევიზიო სივრცეში არსებული რაღაც დეზინფორმაციის ნაკადი გააჩუმონ რაღაც კანონის საშუალებით. რამდენად ხედავთ სურვილს, რომ 2020 წლის წინასაარჩევნო პერიოდში ხელისუფლებას უნდა ცენზურა დააკანონოს ქვეყანაში იმისთვის, რომ ისმოდეს მხოლოდ მათი მამებლური ინფორმაცია, შეიძლება ასე ვთქვათ. Კი ბატონო, იცით რა, ჩვენ აი ამ მიდრეკილებას ხელისუფლების ხედავთ უკვე ძალიან დიდი ხანია და აქვე უნდა ვთქვა, რომ ხელისუფლებებს ხოლოდ ამ ხელისუფლებას არა, ავტორიტარიზმისკენ მიდრეკილ ხელისუფლებებს ყოველთვის აი ეს რაღაცნაირი ხიბლი მედიის გაკონტროლების, უბრალოდ იმ ქვეყნებში, სადაც დემოკრატიული ინსტიტუტები ყარაყას ფეხზე და მათ შორის მედიაც არის გამართული ისეთი ბიზნესი, არის წესიერი სარეკლამო გარემო, იქ საფრთხეები ნაკლებია. ჩვენნაირ ქვეყანაში, სადაც სასამართლო არ გვივარგა, სადაც პროკურატურა არ გვივარგა, სადაც ჯერჯერობით ყველა დემოკრატიული ინსტიტუტი ძალიან ყიფია, მაშინ ხელისუფლების აი ამ მანტიერ, მოდით ესე ვიტყვი, გადაწყვეტილებას ძალიან დიდი რისკი შეიძლება, ძალიან რისკის ქვეშ შეიძლება დააყენოს მედია და ზოგადად გამოხატვის თავისუფლება, ხო? ჩვენ გვახსოვს, როგორ დაიწყო ამ ხელისუფლება მოქმედება. ჯერ აურია თვლები შემოიყვანა მეორე მელი იმისთვის, რომ სარეკლამო ბაზარი აერია და ვერ გაეგო ბიზნეს რეიტინგები მედიის და ჩვენ ვიცით, რომ კერძო მედიის შემთხვევაში საკავშირო შემოსავალი არის ძალიან მნიშვნელოვანი შემოსავალი მედიისთვის, რითიც შემდეგ უკვე მედია შეუძლია ფუნქციონირება, ხო? შემდეგ იყო აი ეს კრიტიკული ჟურნალისტების გაშვება ეთერებიდან, მაგალითად ინგა გრიგოლია, ხო? ის ჟურნალისტები, რომლებსაც ვერ აკონტროლებენ, გახსოვთ მაესტრო დატოვეს ნინო ჟიჟილაშვილმა, ვახოსანაიამ და მთელმა ბიზნესის, ბიზნეს დილის, თუ აღარ მახსოვს როგორ ერქვა, ბიზნეს გადაცემების კეთებელმა ჯგუფმა, ხო? ირაკლი საკაძის, გიორგი საკაძის თაოსნობით. ანუ ესეთი პატარ-პატარა თითქოს შეტევები უკვე დიდი ხანია ხორციელდება და როგორც ჩანს არაფერი ამ ეტაპამდე არ გამოზდის, იმიტომ რომ ჟურნალისტები იბრძვიან საკუთარი უფლებებისთვის. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რას ნიშნავს არედაქციო დამოუკიდებლობა და მაქსიმალურად ცდილობენ ჟურნალისტები არ დათმონ ჟურნალისტური აი ესეთი სარედაქციო დამოუკიდებლობა. ეხლა როგორც ჩანს ხელისუფლება მოუარა და გადაწყვიტა, რომ კანონი დაუპირისპიროს ამას. და ჩვენ ვისმენთ ასეთ რამეს, რომ დასჯადი უნდა გახდეს ცილისწამება, ფეიკ ნიუსი, პროპაგანდა, ანუ ყველაფერი არის ერთ ქვაბში ჩაყრილი, არის გაკეთებული აჯაბსანდალი, იმიტომ რომ ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგოს. ამ დროს ცილისწამება ისედაც
გასჭადი არის ადამიანებს დღესაც შეუძლებ მიმართონ კანონს და ეძებონ სამართალი, თუკი ისინი ჩათვლიან, რომ ვინმე მათ ცილი დასწამა. Ეხლა კიდე უფრო რთულდება ვითარება, ესე იგი თუკი ხელისუფლება ჩათვლის, რომ რომელიღაცა ინფორმაცია მისთვის არის არასწორი ინფორმაცია, ის შეეცდება აი სწორედ უკვე კანონით მიუდგეთ ხელისუფლებას და ჩვენ ხედავთ რა ტიპის ინფორმაციას თვლის ხელისუფლება არასწორად და რა ტიპის მედიას და ჟურნალისტებს ეძახის, ვთქვათ, ოპონენტი პოლიტიკოსები მხარდამჭერებს ან პირდაპირ მათ წარმომადგენლებს. ხო, ანუ ხელისუფლების ნინო ამ ყველაფრის ფონზე დაანონსდა ახალი პლატფორმის შექმნა, მედია კრიტიკა. რას უნდა ველოდოთ ამ ახალი პლატფორმისგან? Da საინტერესოა ეროვნული კომისიის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია, რომელიც მე შემიძლია ახლა ამოვიკითხო. დღეს ქართულ მედია სივრცეში არ არსებობს პლატფორმა, სადაც მიუკერძოებელი და მაღალი ჟურნალისტური სტანდარტებზე დაფუძნებული მედია კრიტიკის გაცნობის შესაძლებლობა აქვს საზოგადოებას. სწორედ ამიტომ შეიქმნა და დაანონსდა, როგორც გამოდის მედია კრიტიკა ახალი პლატფორმა. რას შეიძლება ველოდოთ ამ ახალი წამოწყებისგან? კი ბატონო, უბრალოდ ორი წელი დავამთავრო აი ამ კანონმდებლობაზე საუბარი. ეს სადღაც უკვე ნახევარი წელია, ცოტა უფრო მეტი ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ კანონები არ მიიღონ. იმიტომ რომ ეს მართლა იქნება შეზღუდვა გამოხატვის თავისუფლების და რაც თავარია ხელისუფლების მიმართ კრიტიკული ნებისმიერი ტიპის ინფორმაციის გამონაკვეთების თუ მოსაზრება, აგერ ინტერნეტის კონტროლზე არიან გადასულები იმ ვითარებაში, რომ უკვე ამხილებულები არიან იმაში, რომ თვითონ ქონდათ ორგანიზებული აი ეს ბოტების და ტროლების ფაბრიკა. ხო, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, აი ამ ფონზე, ესე იგი ერთი, ეს არის ფინანსური ბერკეტის ამოქმედება, მეორე, ეს არის საკანონმდებლო ბერკეტის ამოქმედება, ხო, და მესამე, როგორც აღმოჩნდა, ესე იგი გააკეთეს მედია კრიტიკის პლატფორმა, ეს თქვა რა წაიკითხეთ, არის ტყუილი, იმიტომ რომ არსებობს მიუკერძოებელი მედია კრიტიკა და ამას აკეთებს ძალიან დიდი ხანია მედია ჩეკერი, რომელიც არის საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის კომიტეტის ერთ-ერთი პლატფორმა და ისინი ქმნიან სწორედ აი ამ მედია კრიტიკის პარალელურ პლატფორმას და ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია ნახოს მაგალითად ერთ-ერთი სტატია არის იმაზე, რომ თურმე ჩვენ დღემდე არ აგვა კრიტერიუმი, როგორ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან პრორუსული მედია და ზოგადად აი ესეთი პრორუსული ანტიდასალური პროპაგანდა. ამიტომ ყველა კრიტერიუმი არის სახეზე და აი ამ კრიტერიუმებს უკვე დიდი ხანია მუშაობენ მედია ანალიტიკოსები და მედია კრიტიკოსები და ძალიან საინტერესო კვლევები, მონიტორინგის შედეგები, ანგარიშები არის უკვე წარმოდგენილი და ფართო აუდიტორია შეუძლია ანგარიშების ნახვა. ანუ აქაც არის გარკვეულწილად რაღაცა ეს თავგზის აბნევა მოქალაქეებისთვის, რომ ვითომ ჩვენ არ ვიცით და ეხლა ესე იგი უნდა გაგვინათონ გზა და გვაჩვენონ როგორ არის სწორი მედია კრიტიკა იმ ადამიანებმა, რომლებიც თავად არიან შემჩნეულები ხელისუფლების მიმართ ესეთი მაამებლურ მართლაც რომ დამოკლებულებაში, იმიტომ რომ შეგახსენებთ, უბრალოდ რეზო საღვარიშვილი არის ადამიანი, რომელიც ინგა გრიგოლიას გადაცემა დაუხურა, მას შემდეგ რაც მისი პრომო მთელი ზაფხულის განმავლობაში ტრიალებდა ამ არხზე. ბარსაძან ჯანიკაშვილი არის ადამიანი, რომელიც ეკამიშვალაძე გამოუშვა საზოგადოებრივი მაუწყებლიდან და ეს გამოუცხადა ერთ-ერთ კონფერენციაზე, ანუ ისიც კი არ ინებეს, რომ ადამიანისთვის პირადად ეთქვათ, რაში იყო საქმე. ხო, იანთაძე, რომელმაც საჯარო მადლობა გადაუხადა ბიძინა იმანიშვილს, ანუ ბუნებრივია, რომ პროფესიულ საზოგადოებას უბრალოდ რაღაცა გარკვეული კითხვები აქვს ამ ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ ძალიან კარგად მახსოვს მე როგორ იბრძოდა იანთაძე პროფესიული მედიისთვის, პროფესიული სტანდარტებისთვის ნაციონალური მოძრაობის დროს და მსგავსი არაფერი აღარ მახსოვს ბიძინა იმანიშვილის ხელისუფლების პირობებში და მე მგონია, რომ პროფესიონალიზმის სტანდარტი და პატიოსნება სწორედ იმას ითხოვს, რომ ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ვისთვისაც არ უნდა ქონდეს ხმა მიცემული, პროფესიული სტანდარტი და მართლაც თავისუფალი მედია გარემო უნდა იყოს მნიშვნელოვანი. ამიტომ ძალიან რთულია, როდესაც შენ ამ ადამიანებს ხედავ ხელისუფლების მხარეს, პროფესიული მედიის საწინააღმდეგო და მე ვფიქრობ, ახლა ხელისუფლება ამ გამოიყენებს უბრალოდ იმ სტატიებს და იმ მოდით ვიტყვით ჭყალებში კრიტიკას, რასაც ეს პლატფორმა წარმოადგენს, იტყვის, რომ აგერ ბატონო დამოუკიდებელი ექსპერტები ამბობენ, რომ თურმე ესე იგი ეს არის ფეიკ ნიუსი ან წილისწამება ან არასწორი ინფორმაცია და ჩვენ აგერ გვაქვს კანონი, რომელი კანონითაც ჩვენ შევზღუდავთ ახლა აი ამ მედიას საშუალებებს და ამ ჟურნალისტებს. ძალიან არასწორი, ავტორიტარული და ძალიან ცუდი
თამაში არის მედიის წინააღმდეგ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ დამოუკიდებელი ქართული მედია ისევე როგორც დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფო ძალიან ახალგაზრდები არიან, ჩვენ სამაისი გამოცდილება დაგვეგროვდა ავტორიტარულ ხელისუფლებასთან ბრძოლის და წინააღმდეგობის გაწევის და კიდევ ერთხელ გავიხსენებ შევარდნაძის დროიდან მოყოლებული არც ერთი ხელისუფლების ბრძოლა დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ არ დამთავრებულა ხელისუფლების გამარჯვებით და დარწმუნებულია, რომ ამჯერადაც ესე იქნება. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი შეინარჩუნეს საკუთარ სარედაქციო დამოუკიდებლობას, რისთვისაც ყველანი აი თავგამოდებით და ესე პატიოსნად იბრძვით. მგონია, რომ ფორმულა ტევე პირველი, კავკასია, ონლაინ მედია ყველანი შეძლებენ რაღაცნაირად გავიდნენ ფონს და დაამკვიდრონ ამ ქვეყანაში თავისუფალი მედია ის პროფესიული მაღალი პროფესიული სტანდარტი, რომელიც დამოუკიდებელ და მაღალი ხარისხის მქონე მედიას აქვს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. მადლობა ქავთან ნინო იმისთვის, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. ძალიან საინტერესო აქცენტები გაკეთდა მედიის მისამართით. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ხვალ ჩვენთან არის მრჩეველთა საბჭოს სხდომა და ყველა ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს აჭარის ტელევიზიის მრჩეველთა საბჭო. ასე რომ სოლიდარობა თქვენ ყველას, იმიტომ რომ სხვა შორის ყველა ანგარიში, რომელიც მე დამიწერია და წამიკითხავს კიდევაც, ყველგან არის ხაზგასმით აღნიშნული, რომ არა ეს გუნდი ძალიან ძიმე მდგომარეობაში შეიძლება და აღმოჩენილი იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ნაციონალური საზოგადოებრივი მაუწყების რეპუტაციაც პრინციპში თქვენ გადაარჩინეთ, იმიტომ რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი გამოირჩეოდა სწორედ ნიუკერძოებელი პატიოსანი გაშუქებით და ამას გარდა არჩევნებზე არა მხოლოდ ვინ ვის უსწრებდა ან რეიტინგები როგორი იყო მხოლოდ ამას აშუქებდა, არამედ იმასაც ვის რა პროგრამა ჰქონდა, ვისთვის როგორი საკითხი იყო მნიშვნელოვანი, რომელი პოლიტიკური ჯგუფისთვის თუ პარტიისთვის და პოლიტიკური ხედვებიც როგორი ჰქონდათ, ასე რომ გარდა ჩემი სოლიდარობისა აქვე მინდა საჯაროდ მადლობაც გადაგიხადოთ თქვენი მართლაც თავდადებული და ყოველდღიური შრომისთვის. უღრმესი მადლობა მონაწილეობისთვის ჩვენ გადაცემაში და იმ სოლიდარობისთვის, რომელიც გამოგვიცხადეთ. დაგემშვიდობებით მედია ექსპერტი ნინო დანელია იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით მედიაში განვითარებულ მოვლენებზე, რაც დღეს მე გავიგე რომ ტევე პირველის ინკასო, შემდგომ ნახე კავკასიის ინკასო და როგორც აღმოჩნდა რუსთავი ორსაც გაუყინეს ანგარიშები.